ბიჭო, ნუ ხედი ეგ შენ რო იხედები მაჩუი. რა გინდა ბიჭო? სად იყარ გუშინ რატო არ ამოდი გენადიასთან რო უსვამ? ავიხოთხოთეთ ბიჭო და ავიღლიცინეთ და კაი პურის ჭამა გამოგვივიდა მართლა. ნუ ახლა ღვინო მართლა მაგარი ქონდა მაგას. ისე მაგას რა უთხარი ვე შენ? არ მინდა ძმაო შენ გენაც. სუფთა წყალ შაქარა. იყო კრანჭი ხო? მაგას ხარ კრანჭი. თავი რგება ბიჭო გაპობაზე მაქვს თავი. კრანჭი. ხო. ხო იცი კრანჭი რა არის? ხო. კრანჭი არის კრანისა და ჭის ნაზავი. ხო, მაგას ერთად. ხო ის დოკუპაჟებული კაი გამოდის და არ მინდა. რატო არ ამოდი? არ მინდა ბიჭო დამანებე თავი. დიეტაზე ვარ ჯერ ერთი არ ვსვამ არ ვჭამ და ხა რა მინდოდა იქ კაცი. რაფერ თავდაბალი კაცი ხარ ბიჭო შენ რა ტიპისა ხარ. თავმდაბალი რატო ვარ? დიეტაზე თუ ხარ, მერე შეიტყვე პატარა. რატო მალავ? რატო გვიმალავ? წამანახე. რა გინდა ბიჭი რა შეტობა მღერა კაცი რა. მომისმინე, არ მინდა ახლა შენ ეს დიეტა და ის დღეს ჩემთან მოვდივართ ბიჭები, ერთ შვიდ კაცას გავაკეთებ. შვიდ კაცა? შინაორი ჩვენ დავჯდეთ იქენა და დღეს ამოდი ვხანოთებთ იქ ებრიელს. არ მინდა ბიჭო, არა დამანებე თავი აღა ვერ დავარღვევ ამ დიეტას კაცო. და ჯერ დიეტაზეც რო არ ვიყო ბიჭო. მერე ბიჭო რა მემართა იცი ამ ბოლო დრო მემართება. რო დავლევ ბიჭო. ერთი ადამიანი მეჩვენება ორად. მერე ერთი რა ვარია სატანი ხარ თქვენ და ორი რაფერი იქნება ხა. გადი ამანებე თავი არ მინდა. ეი ეი რას შენს ნუ ილიგიასნაირი და გეწყო სივთვრალი და ქეა გვეწყობა საქმე უბან საქანა და ეს საზღვარგაცოს რა. დედა ბიჭო, მაგი გამაგიჟა მა ბიჭმა ბიჭო. აღარ შემიძლია. გუშინ ჩვენთან ერთად სვამდა ახლა აი. ხო. წამე უნაწევიდევ საქმე მაგ იგივე წამევიდა იქიდან ეტყობა მანქანა მერე არყები დაამატა. არის ამბავი, მაგრამ აი იგო ულახია ვიცხა უთქებია ცხვირპირში მერე ის გამეეკიდა დარბის მთელი უბანი იქ ლეწა ვიტრინა მთელი ღამე იყო გადეირბენენ გადმეირბენენ გადეირბენ ერთი ამბავი ბიჭო რაფერი სიმთვრალე აქვს მამიშვილი. იცი მესმოდა სახლში რო ვიყავი და მეთქი გადავწყვიტე ჩავალთქვა, მაგრამ მე რო ჩავდიოდი უკვე დაჭერილი ყავდათ, მიყავდა ხოლმე პოლიციაში. ო, მე გამოუშვიათ კაცო დღეს. ო, გამოუშვიათ. გამანებე თავი ბიჭო, მაგი კი არა, რა უნდა გითხრა? გაგიჟდა ბიჭო, დერია ბიჭო ამ მეზობლის ქალებს ბიჭო. რა შეიძლება ბიჭო მეზობლის ქალთან მაგის ისა დერია ბიჭო ყველას გაგიჟებული ვარ. ვიფიქრე ბიჭო მეთქი ცოლი მიიყვანა თქო და დაჭკვიანდება. აბა შენც არ მომიგდე ფეხებზე კიდია იცოლი მიგდებული ყავს. იქა თვითონ დადის დალოთაობს ამანებე თავი. ბიჭო მაგ კი არა შენ გეტყვი აგერ იმათ არ გეუნები აქ აღმა იქით ის რო გატყდა სახლი რო გატყდა იმე რაღაც აგვარიერი არის რა მაგაზე ამბობ რომ მაგი იზამდა მაგი. იზამდა მაგი და რა მაგი რო დალევს ბიჭო მერე ურიკინებ რას აკეთებს კი არ იცი უკანა ჩენუა მერე. აბა ბიჭო რანაირი კაცი გახდა ესე იგი ბიჭო 10 მცნევიდან ყოველ დღე 5 თუ არ დაარღვია მინიმუმ ის დღე დღედ აღარ უღებს ბიჭო და მეტი კი შეიძლება ნაკლები არა 5 მინიმუმ. არა და ბიჭო იცი რა კაი ბავში იყო? ჩემ ხელში არის გაზრდილი ბიჭო ჩემ თვალწინ გეიბინა მაგის ბავშვობამ ბიჭო. იცი რა კაი ბავში იყო და რაღაცა იმედი მქონდა და იგი მქონდა და ოურია ბიჭო მთლიანად არა არ ვიცი მე რა რა ემართება მაგას რა რაც მეიწევს მაგი ძმაო ან ვიღაცა მოწევს. მე ვინ აგერ შარავანდედიანი ბიჭი არა დგა ნაშოულობთ რა სულ ვარ. ჩვენ კი ვართ კარგად შენ რა ვარ? შენ რა შენ? ჩემი არ იკითხო რა ვიცი ეს. გუშინ რა რეები ჩავატარე აქამდე უბანში გეიგებდი. მე კი არა გეიგო თელმა ქუთაისმა. მაგის გარდა ბიჭო რა ვიცი სამსახურიდან გამომიშვენ ერთი კვირა არ ვმუშაობ. ცოლთან პრობლემები მაქვს და გადავწყვიტე უნდა წევიდე მონასტერში გავჩერდები ერთი ორი თვე იქ. ვილოცებ, დამშვიდდები. ამავეები იქანე თურმე ეკლესიის აშენებას აპირებენ და იმეს ვეხმარები პახოდუ. რა ვიცი რა და რა იქით აქეთ იქით აქეთ და ჩამოვალ დამშვიდებული რა. ასე ჯობია ბიჭი რა ვიცი. მეიცა ბიჭო მეიცა. მე რას გეტყვი ახლა ბიჭო თუ იცი. შენ იმდენი ცოდვა გაქვს ახლა ჩადენილი 100 წლის მერე რო წახვალ ამ ქვეყნიდან სამოთხეში მაინც აღარ მიიღებენ. ისე მაინც ნუ მეიქცევი რომ იეშმაკთან გეიფუჭოს საქმე და. შეხედე ბიჭო, ამას არ ხედა კაცი. მე ვედიტყოდი ეს ჩემ კაცი. მეც მაგარი ვარ, უფროსი კაცია, უფროსი კაცია. აი ჩემ ხელში გაზრდილი ბავშვია ამ ხედა კაცი, არანორმალური ხარ. მაგი უნდა უთხრა ბიჭო, ისედაც გარეული აქვს ტვინი მაგა. კარგი ბიჭო, მაშაბია. კაცი, მე მთერი აგერ. გაჩედი, გადი, გადი ბიჭო, იქ რომელს გევეკიდე, მაგა იმას გევეკიდე. ვაფშე არ ვიდა არც ეს არ გევეკიდე.